თავი აუწიო და უნდა დავალეინო ესე. ყველაზე მთავარი აი იმ წამალია გინდა აი ცარიელი პური და აი წყალივით სუფი მქონდეს ვთქვათ რა, მირჩევნია ისავჭამო ოღონ წამალი ქონდეს, რომ ამ საცოდაობას არ მაყურებინოს ღმერთმა, რასაც ეს საცოდავად არის ხოლმე თუ წამალი არა გვაქვს. ალბათ 200-ზე მეტი წამლები ჩვენგვინდა და მერე უკვე ყველაფერი რო ძვირია, თვითონ ჩვენთი არ მიმდევს ეს. ბევრი რამეა რო აუცილებელია, მაგრამ რა თქმა უნდა ვერ ვიყიდი შვილობა, აი ხორცს 13 ლარი ღირს, აბა რანაირად ვიყიდი, ვერ ვიყიდი. კვირას პენსია რო ავიღე, მითხრა რომ ძალიან უყვარს ყველი შვილო და იქნებ 1.5 კილო ყველი იყიდო. ნამდვილად ვიყიდე კვირას, უყიდე და მოუტანე. რომ მითხრა რომ აი პატარა ნატეხი პური დამანახეო, მართლა ვერ დაგანახებ, იმიტომ რომ ამ დილით რაც აქ ქონდა ის გავინაწილეთ ორივემ. ყვარლის ფოსტიდან მოგვივიდა რომ ესე იგი აღარ უნდა მივიღო ჩვენ დახმარება და იქ რომ მიველით პენსიის ასაღებად დახმარება უკვე აღარ აქ ქონდა. ადგილი სხვა არაფერი შვილო როცა შეამოწმეს ხოლმე და რამე არაფერი მიზეზი არ არის, აი ეს ადგილია მიზეზი და ეს ადგილი თუ არ გეწერებათო, რა თქმა უნდა გეკუთვნითო. რო ვთქვა რომ აი არ მიჭირდა არც მეთქი დახმარება რომ მქონდა მეთქი, მაგრამ ის კარგად მეშველებოდა მაინც. წამლის ფულად მაინც შეღავათი იყო ისა.